თქვენი ურთიერთობის ანალიზი. ანუ როდემდე, აი როდემდე ამ სიტუაციაში მე არ ვიცი, აი უდიდესი და აი ძალიან რთული სიტუაციების წინაშე დგახართ, მუდმივი კონფლიქტი, დაპირისპირება, ბრძოლა საკუთარ თავთან. ნუ აი მუდმივი, აი გამუდმებით კომუნიკაციის კონფლიქტური სიტუაციები თქვენ შორის. რას მოიტანს ეს ემოცია თქვენ და რას მოგიტანთ ურთიერთობაში ეს ადამიანი? ანუ ამ ეტაპზე არც არ მოგიტანთ რა. ერთადერთი რასაც მოგიტანთ არის ის, რომ ძალიან რთულ სიტუაციებშია. ძალიან ჭირდება რაღაცნაირად გაფრთხილება მის ენერგიებს, ცოტა დაბინძურებულ ენერგიებშია. ისე ძალიან უყვარხართ. მაგრამ აი რაღაცა რამდენიმე თვე მაინც ჭირდება, რომ რაღაცები ისე იყოს, როგორც მას უნდა ურთიერთობაში.